წარმოგიდგენ გადაცემის პირი ოსტუმარ სიონის საკათედრო ტაძრის დიაკონი გიორგი ვაშალომიძე. დილამშვიდობისა მამაო. დილამშვიდობის. დაგუცეთ. დიდი მადლობა მოგზაინებისათვის. მეც საინტერესო თემაზე გვსურ საუბარი დღეს. ეს არის ქრისტიანული ხელოვნების შესახებ. გვინდა განვრცოთ თემა. თავდაპირველად მოდით განმარტოთ რას გულისხმობს ქრისტიანული ხელოვნება და რა მოიაზრება ამაში. დიახ, ეს საკმაოდ ვრცელი თემაა, თავისთავად ცხადია, ჩვენ არსობრივ აქცენტებზე გავამახვილებთ ყურადღებას. უპირველეს ყოვლისა, სანამ ქრისტიანულ ხელოვნებამდე მივალთ, მინდა მოკლედ შევეხოო, რას ნიშნავს ზოგადად საღვთო ხელოვნება. მოგესალმებით, ძველ აღთქმაშიც იყო ამის ნიშნები. დავიწყოთ იქედან, რომ სამოთხეში, როგორც ცნობილია, ადამიანებს ღმერთთან უშუალო ურთიერთობა ჰქონდათ. დაბადების წინში პირდაპირ არის მითითებული და აღნიშნული, რომ ღმერთი გარდამოდიოდა, ჩადიოდა ედემის ბაღში და უშუალო ურთიერთობას ამყარებდა ადამიანებთან. მაგრამ მას შემდეგ, რაც ადამიანი ცოდვით დაეცა, ამ ცოდვამ ადამიანის გამატერიალურობა გამოიწვია. შესაბამისად, განხშოვებული, ცოდვით დაცემული და გამატერიალურებული არსება ვეღარ იურთიერთებდა უშუალოდ ყოვლის გამწმედ და ყოვლად წმიდა ღმერთთან. შესაბამისად, ეს ურთიერთობა დაირღვა. მოგეხსენება თქვენ სიტყვა ხატი პირველად სწორედ აქვდება, როცა ადამიანი ღვთის ხატად შექმნა ღმერთმა სწორ. და ეს ხატება მას შემდეგ, რაც ადამიანი შეიბღალა, თავისთავად ხატი არ დაკარგულა, მაგრამ შეიბღალა, შებღალულ ხატებას აღარ შეეძლო შეუბღალა ღმერთთან ესეთი უშუალო ურთიერთობა. ამიტომაც ადამიანი გამოძევებული იქნა სამოთხიდან. უფრო სწორი იქნება, რომ ვთქვათ, რომ ადამიანმა საკუთარი თავი თვითონვე განაძევა იქიდან, ვინაიდან ღმერთმა ამ შემთხვევაში მხოლოდ სამართლიანობა აღასრულა. აი, სწორედ აქედან იწყება უკვე, ასე ვთქვათ, ადამიანისა და ღმერთის ურთიერთობაში ეგრეთ წოდებული შუამავლის, ამ შემთხვევაში ამ შუამავლის უამრავი იყო ერთ-ერთი განვიხილავ როგორც ხელოვნებას, აი რას გულისხმობ. მაგალითად, აი როცა იგივე წმინდა წერილი სხვათა შორის, რომელიც მოგეხსენება თქვენ, უპირველესია ასე ვთქვათ ადამიანის დაწერილთა შორის, ოღონ ღვთივგაბრძნობელ ადამიანის დაწერილთა შორის, წმინდა წერილიც მოიაზრება წმინდა მამათა მიერ როგორც ღმერთსა და ადამიანს შორის ურთიერთობის საშუალება. აი წმინდა იოანე უქროპირი, როცა მათესახარების განმარტებას იწყებს, ბრძანებს ბრწყინვალედ, რომ აი ესეთი სიტყვებით იწყებს პირდაპირ, რომ წესითო ბრძანებს იგი, ისეთი სიწმინდით უნდა გვეცხოვრაო, რომ ჩვენს სულებს წიგნების ნაცვლად სული წმინდა შეწეოდო. და იქვე ბრძანებს, რომ ჩვენ როგორცო მელნით იწერება წიგნებიო, ასევე უნდა დაწერილიყო და უნდა გაზრდილიყო და აღზრდილიყო ჩვენი სულები სული წმინდით. მაგრამ ვინაიდან ადამიანმა დაკარგა ეს კავშირი ღმერთთან, ამიტომ გახდა, აი იცით, როგორი ძალიან საინტერესო რამ მოხდა, და აი ადამიანი რახან გამატერიალურდა, საჭირო იყო უკვე ისეთი მატერიის, ასე ვთქვათ, შექმნა, რომელიც ადამიანს არამატერიალურობისკენ გაახედებდა. აი რას გულ ზველახმაშის იყო ამის გამოვლენა. აი მაგალითად, როცა იაკობი თავის მას გაურბის და ბიძანთან ლაბანთან მიდის, იქ რამდენიმე გამოცხადება ხდება, მაგრამ ერთ-ერთი პირველი გამოცხადება, რომელიც ბეთილში ხდება, აი ცნობილი იაკობის კიბე მოიხსენება, როცა მან იხილა კიბე, რომელიც ერთი ბოლო იყო მიწაზე, მეორე ზესა და ანგელოზები ადიოდნენ და გარდამოდიოდნენ. და მან ხილვის ნაცვლად ამ ადგილს უწოდა ბეთილ, რაც ღვთის ხილვას ნიშნავს ებრაულად, და გარდა ამისა მან ის სასტუმრ ის ქვა, რომელიც მას ასე ვთქვათ სასტუმრად ედო, ამ ხილვის აღსანიშნავად ეს ქვა აღმართა და ზეთი დაასხა. ანუ მან მატერიალურად გამოსახა ის, რაც ღმერთმა თქვათ გარდამოულინა მას. აი მაგალითად, იგივე მოსეს, როცა იორდანეზე გადაყავს ებრაელი ერი, იქ ამ გადაყვანის აღსანიშნავად 12 ქვას დებს და პირდაპირ ამბობს, რომ მე ეს 12 ქვას იმიტომ დებ, რათა თქვენმა შთამომავლობა მიწოდეს, რომ ღმერთმა თქვენ გარდამოგიყვანათ სასწაულებრივად ამ წყალზე. იგივე ყველაზე ამის უცხადეს დადასტურებაა ძველათქმაში, სინას მთაზე ორ ჯერ ფიცარზე, ხის ფიცარზე და შემდგომ ქვის ფილაქანზე დაწერილი 10 მცნება, რომელიც მატერიალური სახის იყო, მაგრამ თავისთავად ცხადია, არამატერიალურზე მიუთითებდა და მიანიშნებდა ძველი აღთქმის საზოგადოებას. ერთი ძალიან საინტერესო მოვლენასთან გვაქვს კიდე ძველათქმაში საქმე. აი ჩვენ ვთქვით, რომ ღმერთსა და ადამიანს შორის ეს უშუალო ურთიერთობა დაიკარგა. მაგრამ საინტერესო არის ის, რომ ღმერთი ურთიერთობას ამყარებს რჩეულებთან და შემდგომ ეს რჩეულები განუცხადებენ
საღთონებას ადამიანებს. Ну ეს სავსეა ძველი აქ მასეთი პიროვნებები მოსე აბრაამ ისაკი რომელნიც საღთონებას იღებენ იგივე მაგალითად მოსე ავიღოთ ხო 10 წლებმა მან მიიღო იგი ისრაელს არ გაცხადებია მან მიიღო პირველი სწავლის და მან განუცხადა შემდგომ ადამიანს ანუ ძველ აღთქმაში იყო ამის ჩანასახი რომ ესეთი ხელოვნებით რახან ადამიანი გამატერიალურდა ასე თქვა მატერიალური ხელოვნებით რომელიც თავის თავში მოიაზრებდა არამატერიალურს ღმერთს არ დაეკარგა ანუ მერც არ უნდა და რომ ადამიანთან ურთიერთობა დაეკარგა. თუმცა ადამიანი ამას ცალსახად იმსახურებდა და ერთი ძალიან კიდე ერთ-ერთი წინამამ ამბობს ესეთ რაღაც წინამალით რომ ძველ აღთქმაში ღვთის ხმა ისმოდა, მაგრამ ღმერთი არ ჩანდა. იმიტომ რომ მოგეხსენება თქვენ რომ ეს ხილვადობა რაც უკავშირდება აქ ღვთის ხილვა კიდე სხვა თემაა აქ არ იგულისხმება მარტო ფიზიკური ხილვა ღვთის ფიზიკურობა ღმერთს საერთოდ არ გააჩნია იგი ყოველად გარშემო უწრელია აქ იგულისხმება არამატერია ეს ძველ აღთქმაში და ახალ აღთქმაში თქვა თანაბარმნიშვნელოვანია აი მაგალითად იგივე მეფსალმუნე როცა ბზანებს თავის ფსალმუნში რომ განიცადეთ და იხილეთ რამე თუ თკვილს უყოლეთ აი ფორმულირებას დავაკვირდით ჩვენ ამაზე ერთხელ უნდა კიდე განიცადეთ ან ჯერ იხილეთ და განიცადეთ კი არა მატერია ან მატერიალურში პირიქით არის ხო რო თქვა განვიცადო ნახატის სიმში მე მას უნდა ვიხილო ან შე მაგრამ ღმერთი რო განვიცადო ღმერთი რო ვიხილო მე ჯერიც უნდა განვიცადო ხო ანუ მაგრამ უბრალოდ ამ განცდას სხვანაირი დანიშნულება და ფორმა უბრალოდ ჰქონდა ძველ აღთქმაში აი გადავიდეთ ახალ აღთქმაზე თქვა ხო კიდევ ერთი ძველ აღთქმაში გამოსახულებები აკრძალული იყო პირდაპირ მოსეს კანონმდებლობით იმიტომ რომ ძალიან ხშირად ამ ორი მიზეზი ჰქონდა პირველი ის რომ ღმერთი არ იყო განკაცებული და ღვთის ხილვა შეუძლებელი იყო და ისაც იმას რასაც ვერ იხილა ვერც დაწერ ვერც დახატავდა ვერც და მეორე მხრივ ამას ჰქონდა მეორე მიზეზი ის რომ ებრაელიერი მიდრეკილი იყო კერპთაყვანისმსამლობისკენ და მათ ძალიან ხშირად გამოსახულება წმინდა გამოსახულება ეშლებოდათ კერპებში ეს დაადასტურა უამრავმა მაგალითმა როცა მათ იგივე მოსეს ვერ დაელოდეს როცა სინავსთაზე იყო ასული და ხბოს კერპი შექმნეს ხბოს თავის გამოგეს მეორე მხრივ აი ახალ აღთქმისკენ ვთქვათ მივდრიკოთ ჩვენი მსჯელობა ახალ აღთქმაში უკვე ღმერთი განკაცდა ანუ კაცობრიობამ ღმერთი იხილა ის რაც უხილავი იყო ხილვადი გახდა ის რაც ხელშეუხები იყო ხელშესახები გახდა აი მაცხოვარი ალბათ გახსოვთ ბრძანებს სახარებაში რომ თქვენ რასაც ხედავთო ნეტანია თქვენი თვალები ვინაიდან ხედავენ და თქვენი ყურები რადგან ისმენ იმიტომ რომ უამრავ ძველი აქტის მართალსა წინასწარმეტყველს სურდა ეხილა ეს რასაც იხილავ და ვერ იხილეს და ესმინა ეს რასაც თქვენ ისმენ და ვერ ისმინეს აი დავაკვირდეთ მაცხოვარი განყოფს ორ თქვათ ნიშნულობითად ამ თავის სიტყვებს ხილვადობა და სმენადობა სმენადობა ჩვენ თქვით ძველ აღთქმაშიც გარკვეულწილად იყო ანუ ღვთის მაგრამ ხილვადობა არ იყო კიდევ ერთხელ მაგ ხილვადობა ფიზიკურად იმდენად არ ეგულისხმა თუმცა ეს ეგულისხმა ვინაიდან აი წმინდა იოანე დამასკელი ბრძანებს ასეთ ბრწყინვალეს სიტყვებს რომ რა თქმა უნდა ბრძანებს იგი თავის ცნობილ წიგნში გარდამოცნობ მართველებელი სარწმუნოებისა რა თქმა უნდა ბრძანებს იგი ყოვლად შეუძლებელია რომ ყოვლად გარეშემო უწრელი ღმერთი შემოწერო ფერებით და ხაზებით მაგრამ იქვე ბზანებს მაგრამ ვინაიდან ღმერთი ადამიანმა იხილა მას შეუძლია აღწეროს კიდეს იგივე წმინდა გერმანე კონსტანტინოპოლელი რომელიც დაახლოებით თანადროული მოღვაწეა იოანე დამასკელისა ეს არის სხვადასხვა ხატმებრძოლეობის პერიოდი მოგეხსენება თქვენ რომელიც ბიზანტიაში იყო და აი გერმანე კონსტანტინოპოლოს აქ საგანგებო ქადაგება აი ხათაყვანისმის შესახებ და იქ ბრძანებს ის რომ ესო არნიშნავს ანუ ხათაყვანისმა არნიშნავს ფერებით და ხაზებით ღვთის შემოხაზვას აი ესეც რაღაც ეს ნიშნავს ფერებით და ხაზებით პირიქით გარშემო უწერელის შეცნობას ანუ ზოგადად ქრისტიანულ ხელოვნებაში მთავრესი ადგილი მაინც თავისთავად ხდება ხათაყვანისმას. დიახ, მამაო, აი თუკი ვისაუბრებთ ჩვენი ქვეყნის მაგალითზე და აქვე ვიგულისხმებით როგორც მატერიალურ ისე არამატერიალურ კულტურას ვიცით რომ უდიდესი ნაწილი კულტურული საგანძურისა რითიც ჩვენ ასე ვამაყობთ შეიქმნა სწორედ ეკლესია მონასტრებში. დიახ, დიახ. აი
ადამიანის სულიერი განვითარების თვალსაზრისით, რამდენად მნიშვნელოვანია, რომ გარდალოცვისა და მარხვისა ის ეზიაროს, შეიცნოს და ქონდეს წარმოდგენა ასევე ქრისტიანულ ხელოვნებაზე. აი ამაზე რას გვეტყვით, რა სარგებლის მიღება შეიძლება ზოგადად ქრისტიანული ხელოვნებისგან? დიახ, აი სწორი ზანდები თქვენ, რომ როცა გააკეთეთ აქცენტი იმასთან დაკავშირებით, რომ ეს ყოველივე უმეტეს შემთხვევაში ფაქტობრივად 98%-ში შექმნილია ეკლესია მონასტრებში. ანუ ერთის მხრივ ხელოვნებას ადამიანი ქმნის, ერთის მხრივ, მაგრამ მეორის მხრივ ეს არ არის ადამიანური ხელოვნება, ვინაიდან იგი ამას ქმნის საღმრთო განგებულებით. ჩვენ წმინდა წერილი აღვნიშნეთ, წმინდა წერილიც ასია, წმინდა წერილიც ხელოვნებაა თავისთავად, ადამიანის მიერ არის, ხო? წმინდაოს ყველა წიგნი როგორც ძველი ისე ახალი აქვს, ჩვეულებრივ ადამიანებმა დაწერეს, მაგრამ რა თავისთავად ცხადია, ღვთაებრივ ღვთივგავრცელებელმა ადამიანებმა. და იგივე ითქვის ხატებზე, იგივე ითქვის ფრესკებზე და ჩვენ თავისთავად ცხადია, ერთის მხრივ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ვინ წერს ხატს. მით უმეტეს დღეს ხავ ძალიან ბევრი ინტერნეტში რო შევიდეთ, ფაქტიურად ცუდი სიტყვა ამბობ, რა სავაჭრო თემად არის წეული, წერ ხავს. ეს თავისთავად, ანუ ძალიან დიდი მნიშვნელობა ხატის წერის დროს ადამიანები ლოცულობდნენ, მარხულობდნენ, განსაკუთრებულ მოღვაწეობას ეძლეოდნენ, ვინაიდან და რადგანაც მათი ცოდნენ, რომ მათ უნდა შეექმნათ ისეთი თქვათ ქმნილება, რომელმაც ადამიანი უნდა დააკავშიროს უქმნელთან. ანუ ხატი ეს არის ასახვა პირველ სახისა, რომ თქვენ მოგეხსენებათ, როცა ჩვენ ხატს თაყვანსვით, ჩვენ თაყვანს კი არ ვცემთ საღებავს და ვთქვათ ფიცარს, არამედ თაყვანსვით იმას, რაც მასზეა გამოსახული. და ამის უმთავრესი დადასტურება თავად კიდევ ერთხელ ხატ თაყვანისების უმთავრესი საფუძველი არის ღვთის განკაცება. აქ მარტო ხატ თაყვანისებაზე არ არის საუბარი. იგივე მაგალითად ეხლა ჩვენ შევხვდით ყველაფერს, მაგრამ აი ზოგადად აი იგივე გალობა, საეკლესიო გალობა, რომელიც მოგეხსენება თქვენ, ასევე ერთ-ერთი უმთავრესი დამაკავშირებელი გოლია ღმერთთან. გალობა ადამიანს უნდა შეუქმნას განწყობა ღმერთთან მისაახლებელი. სხვათა შორის ამასაც წმინდა წერილში აქვს. იგივე აი საეკლესიო მუსიკა ზოგადად ძალიან კარგად არის განმსაზღვრული. ძველ აღთქმაში მოგეხსენება საული, რომელსაც თქვათ მისი შეცოდების გამო შმაკის გამო ბრძოლები დაიწყო, მას ურჩიეს და მან მოიწვია დავითი, რომელიც ქნარით გვალობდა ფსალმებზე, იგი ამ დროს მშვიდდებოდა. ახალ აღთქმაში ის გვაქვს სხვათაშორის ძალიან საინტერესო მნიშვნელობა, მინიშნება კი არა, პირდაპირ გვაქვს გამოვლენება ახალ აღთქმაში დიდხუთ შაბათს, როცა საიდუმლო სრულობა აღესრულა და ეს დამთავრდა ეს ყველაფერი, იქ წერია, რომ მახარებელი წერს, რომ გალობა წართქვეს და ისე წავიდნენ მოგეცემანის ბაღისკენ. ანუ იქ, ანუ ეს ამ გალობას უდიდესი ტრადიცია აქვს. თავისთავად ცხადია, აქ მარტო საქართული გალობა არ არის, ნებისმიერი ზოგადად გალობა. ესეც საინტერესოა, იცოდეთ ქართული გალობა, რომ თითეული ქვეყანა აი ამ ხელოვნებას გარდაქმნიდა მისაღები რო ყოფილიყო, აი რას გულისხმობ, აი ერთ მაგალითს გეტყვით, რომ აი ცხადი გახდეს. აი მაგალითად ბოლნისის სიონში, ბაპტისტერიუმში, სანათლავში მოგეხსენებათ, ეს მე-5 საუკუნის ტაძარია, ბაზილიკურ ტიპის, არის გამოსახული ხარის თავი რქებში ჯვრით. აი ხა რატომ ეს მოგეხსენებათ, ახალ მიღებულია ქრისტიანობა საქართველოში, მე-4 საუკუნეში გამოცხადა სახელმწიფო რელიგიად და ანუ იქამდე მოგეხსენებათ ქართველი კაცი წარმართი იყო და ჩვენი მთავრესი წარმართული საქმიანობა მიწათმოქმედებასთან იყო დაკავშირებული და მიწათმოქმედებასთან ხარი უშუალო კავშირშია. ანუ რას გეუბნება თქვათ ამის გამომსახავი, რომ აი შენ მიდის წარმართი გლეხი ადამიანი, რომელიც მთელი, ხა ჩვენ ქრისტიანები ვართ, თაობები და ჩვენს ადვილია საუბარი, მაგრამ როცა თაობებით თქვა სხვა რელიგიის მიმდევარი ხარ, ძალიან ძნელია გარდაიქმნა უცბად. ამიტომ გიდგება ასე თქვა ეს ხელოვნება ისე, რომ შენ შეგამეცნებინოს და გეუბნება, რომ აბატონო შენი სათაყვანო შენ როდესაც სცემდე, აი შენი ხარი, არაფერი არ შეცდო, უბრალოდ შენ ამ ხარში ის კი აღარ იგულისხმო, რასაც აქამდე გულისხმობდი, არამედ იგულისხმე ღმერთი და ამის სახად მე შენ რქებში გამოგისახავ ჯვარს. ეს ხდება იგივე ლიტერატურაში, სხვადასხვა მთელი ღვთისმეტყველებმა, მთელი წარმართული ლიტერატურა, წარმართული ლიტერატურა გამოიყენეს და გარდაქმნეს ძალიან ბევრი სიტყვები, იგივე ლოგოს მაგალ პირველიდან იყო სიტყვა, ის სიტყვა, ეს წარმართული ტერმინი იყო, რომელიც იოანე ღვთისმეტყველმა გარდაქმნა და მას ქრისტიანული დანიშნულება მოსულა. მამო, ნუ ჩვენ საუბრობთ ქრისტიანულ ხელოვნებაზე და სხვადასხვა დარგი შეიძლება გამიხსენოთ, როგორც არის ფერწერა, გალობა, ასევე ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ხაწერაა, ხო? და თქვენ ძალიან პროი ხაწერები როგორ მზადდებოდნენ და ესეც უნდა იყოს.
და ხშირად არის ამაზე საუბარი და ბუნებრივია ეს ყოველთვის არსებობდა და ხატმ ბრძოლებობა და არის ხოლმე სკეპტიკოსი განყოფილები რომ დაუშვათ აქ საუბარია იმაზე სულ არ განმარტება როცა ჩვენ ვემთხოვთ ხატს ან პატრის მეუკეთ მის პირველ სახეს ვემთხოვთ და არა ფიცარს და რაღაცას საღებავს ხო ამის ფონზე ასევე ძალიან მნიშვნელოვანია სულ არის ხოლმე რაღაცა საუბარი ბოლო პერიოდშიც მოვისმინეთ ჩვენ ტელევიზიით თუ სოციალურ ქსელით რომ აი სამეგრელოში აფხაზეთში რაღაც გამოხდა გამოცხადება სულ არის საუბარი მინორდინარი ხატებზე სისხლიანი ხატებზე და რაღაცა ზოგი აი თუ სასწაული არ არის არჯერა და ასე შემდეგ. თუმცა ხატები ახდენენ სასწაულს. აი რას მოასწავებს? როცა არის ჭეშმარიტად, როცა დადასტურებულია, რომ ვიცი ჩვენ ხატების ის მდინარე, მირო მდინარე და უშოთ რაღაცა ნიშანს იძლევა ხატი. აი ეს ყველაფერი რას მოასწავებს? თავისთავად ხატი ზოგადად ყოველი სასწაული, ეს თავისთავად სასწაულების რანგში უნდა განვიხილოთ, ყოველი სასწაული თავის თავში თვითონ ეს ტერმინი სასწაული და როლს ახდენს. დიახ. თავისთავად ხატი აქვს მას თავისი განსწავლითი მიზეზი. არ მიმანიშნებელი როცა ასეთი რამ ხდება ჩვენ ქონია ისტორიაში შემთხვევები როცა ხატებს მირონის ნუ აგრე ყველა ცნობილი ივერის ღვთისმშობლის ხატი ხო ყველა კარგად ის ისტორია თუ რატომ გარდამოსდინდა მას სისხლი და როგორ და რა მიანიშნა მანამდე თავისთავად ხადია ნებისმიერი ასეთი მოვლენა კაცობრიობას რაღაცაზე მიანიშნებს თუ რაზე მიანიშნებს ში შემთხვევაში განცხადებულია, შემთხვევაში არ არის განცხადებული. ეს ფრთისნებაზეა დამოკიდებული. და ასევე დამოკიდებულია იმ ადამიანებს, რომელთაც უნდა თუ არა სწორად გაიგონ რა განუცხადა მათ ღმერთმა. და ეხლა ცოტა ისეთია, მაგრამ არ უნდა აიგოს ქრისტიანობა ესეთი სიტყვა ძალიან კარგად გამოყენებული ძალიან მუცლით მეზღაპრეობაზე. თავისთავად ხადია არსებობს სასწაული, არსებობს ხატების მიერ გამომული სასწაული, მაგრამ ქრისტიანობაში გადამწყვეტ ეს არის უბრალოდ გამოვლინება საფრთხო ყოვლისშემძლეობისა. მორწმუნისთვის არა აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა ხაც მირონი გარდამოზნება თუ თუ გარდამოზნება თავისთავად ხადია ამის გამო განადიდებს ღმერთს და კიდე უფრო მეტად მორწმუნე გახდება, მაგრამ მისთვის მნიშვნელობა აქვს იმას რომ მისთვის ყოველი დღე სასწაულია. ყოველი გათენებული დღე, ყოველი დაღამებული დღე მის სასწაულია და როგორც გრიგოლ ღვთისმეტყველი ბზანებს დასაბამ და დასასრულ ყოვლისა, საქმისა და სიტყვისა შენისა ღმერთი იყავნ, ანუ მისთვის ღმერთია სასწაული და მას არ ჭირდება ხილვადი სასწაული იმისთვის რომ ღმერთი შეიმისოს. აი ჩვენ ზემოთ ღვთის ხილვაზე გავამახვილებთ, იგივე ცხენტებაში ბზანებს ღმერთი რომ ნეტარარიან წმინდანი გულით რამე თუ მათ ღმერთი იხილონ. ესე იგი ღვთის ხილვისთვის უპირველეს ყოვლისა განწმედილი გულია საჭირო. და არა მატერიალურად ახსულებული სად ეს შეიძლება იყოს მიმყვანებელი გზა იქამდე შედეგი უნდა იყოს განწმედილობა აი ეს არის თუმცა მამაო თუ კი ადამიანი შეამჩნევს რომ მასთან ოჯახშია ესე ხაც ნირონი წამოვიდა აი ამ შემთხვევაში როგორ უნდა მოიქცეს ჩვენ მაგალითად გქონდა სიუჟეტი წნეთში ერთ-ერთ ოჯახში დაახლოებით 50 ხაც დიოდა მირონი ასეთი სასწაული ხდებოდა და ნუ რა თქმა უნდა ეს თავისთავად ემოციას იწევს ადამიანში ხო ძალიან ტიქსა აი ამ დროს როგორ უნდა მოიქცეს თქვა შეატყობინოს ალბათ მოძღვარს უპირველეს ყოვლისა უპირველეს ყოვლისა მან უნდა შეატყობინოს მოძღვარს მოძღვარი უნდა მივიდეს და ნუ როგორ ჩათვლის საჭირო თავისთავად ხადია მოძღვარი საეკლესიო კანონმდებლობით გააკეთებს ყოველივეს ზოგადად ასეთი კიდევ ერთხელ ასეთ ჩვენ ფაქტებისადმი ჩვენ გმართებს მოგძალებითი მიახლება ხატებთან და აი ღვთისადმი თხოვნა იმისა რომ მერთო თუ კი შენ რაიმეს მანიშნებ კეთილად განაგე ჩემი ცხოვრება მე არ ვიცი შენ რას მანიშნებ მაგრამ რასაც მანიშნებ თუ რასაც მეუბნები კეთილად განაგე ჩემი ცხოვრება და ეს თქვათ ეს სასწაული გარდაქმენი და წინამოასწავე ამით ჩემი სული და ჩემი ოჯახის და ჩემი ქვეყნის და ზოგადად სულიერი კეთილდღეობა აი ეს არის ერთადერთი ასე თქვათ იმიტომ რომ ძალიან ხშირია შემთხვევა როცა არასწორ ინტერპრეტაციას აღლამართო ხატერთა ყანი ზოგადად აი ზოგადად სიზმრებს გამოცხადება ჩვენება და ასე შემდეგ არასწორ ინტერპრეტაცია ხშირად ხილში ვარდებიან და ეს თავისთავად ხადია. მამა, ჩვენ დრო ფაქტობრივად იწურება, ისევ ძირითადად თემას დაუბრუნდით, ეს არის ქრისტიანული ხელოვნება. აა, ბუნებრივი ამ თემაზე ფართოდ შეიძლება საუბარი, იმიტომ რომ ძალიან ცოტა მრავალფეროვანია, მაგრამ ჩვენ დრო როგორც დიახ, ეს ნაყოლმა შეზღუდულია. ძალიან ხშირად მოგვიშერია რჩევა, რომ დავუშვათ სასულიერო ლიტერატურა, ხაწერა, გალობის მოსმენა ჩვენ გარკვეულწილად შევეხეთ ამ თემას, ხო? შეიძლება დავუშვათ ამ ხელოვნების ნაწილად განვიხილოთ ფერწერა შეიძლება იყოს, ხო? ან დავუშვათ არის დაწერილი ნაწარმოებები, შედევრები. აი ამ ყველაფრის მოსმენა
რამდენად ეხმარება ადამიანს სულიერ სთვისთვის. აი ერთ-ერთმა მოწონო ჩვენ ყავდა გადაცემაში მოწული რამდენიმე დღის წინ, შეიძლება ძალიან ისეთი საინტერესო მნიშვნელობა გააკეთა, როცა ხართ გასაცელზე საუბრობდი, საცტურებზე საუბრობდი და თუ ხდები რომ საცტური რაღაც ვარდები, შეიძლება დავუშვათ იფიქრო ამაზე, წაიკითხო რამე წიგნი წმინდა მამათა გარდამოცემა, რაღაც განმარტება და დაგეხმარება რაღაცნაირად ჩართულობაში და უფალთან კავშირში. თავის თავს ხადია, ყოველივე ეს აი საეკლესიო ხელოვნებას გულისხმობ როგორც აი დავიწყე მე დავამთავრებ რომ ყოველივე ეს არის ერთადერთი რამის გამო რომ ადამიანი ღმერთს მიახლოს რომ გამატერიალურებული ადამიანი მატერიაში არ დარჩეს ამიტომ ისათნოვა ღმერთს აი წარმოიდგინეთ ღმერთი ანუ იქამდე ჩვენ თქვით ძველათმაში ღმერთი ადამიანებს თავისთან იწვევს მთაზე აブラამს ისა იქეუბნება მაგრამ უყურეთ ახალახლა შეხდება კი აღარ იწვევს ადამიანებს მას თვითონ ჩამოდის ადამიანებთან თვითონ ადამიანის სახეს კი არ იღებს ბუნებას იღებს ადამიანისას რაც თავისთავად სახესაც გულის ადამიანი. ნუ აბსოლუტურად ყოველთვის ადამიანი ხდება, სრული კაცი, სრული ღმერთი, ხო? და რატომ? თავისთავად ხადე რომ არ ყოფილიყო ადამიანის დაცემა, ღვთის განკაცება არ მოხდებოდა, იმიტომ რომ საჭიროება ამის არ არსებობდა და იმიტომ ერთადერთი მიზანი და მიზეზი აქვს ამას, რათა იგი გან როგორც ერთ-ერთი მამამზანებს ღმერთი განკაცდა, რათა კაცი განიღმრთოს. ანუ აი ძველმა აღთქმამ დაადასტურა ის, რომ ადამიანი ვერ დაუბრუნდებოდა ღმერთს, რომ არა ადამიანის განკაცება. ამიტომ მინება უფალმა აი ხშირად არის ეგზეგეტებში კითხვა ესეთი რომ რატომ არინება ღმერთო მალევე განკაცხვა და ადამიანს დაევოს კაენი ეგულოთ ხსელი არის მინისტრებში და ხო იმიტომ მინება ღმერთმა ასეთ საუკუნების გასწორა ადამიანი დარწმუნებულიყო თავის ზუზრებაში და დარწმუნა კიდეს და სწორედ მაშინ განკაცდა მაშინ აღმოიყვანა ღმერთმა და ერთმინდა აი ბოლოს შევე ხო მინდოდა შეხოდი აი ამი დავასრულოთ ამი დავასრულოთ კი ბატონო აი ეს ყველაფერი მას რა ქვია იყრის თავს ტაძარში მოგესწრებათ ამ მე მინდოდა სატაძრო არქიტექტორსა და ეს თემა ტაძარში ტაძარიც აგებულია შინან შინაარსი განსაზღვრავს ფორმას ყოველთვის როგორც მოგესწრებათ ტაძი ჩვენ გვაქვს აქ იგივე ძოლაქმაში ხო ტაძარი პირდაპირეუბნება ღვთის მინიშნებით ჩნდება ტაძარი აი სხვა შეხედვით ქართულ აგეურიაში გვაქვს სერაპიონ ზარზმელის ყურებაში ღვთის მინიშნებით და სხვათაში როცა ადგილი ირჩევა და აი მთაზე შენ მოგეხსენებათ ხა ეკლესია მონასტრების უმრავლესობა თავზე ან გორაკზეა შენებული და ამას მარტო პანორამული დათვი თუ არ ქონდა და არა აქვს ამას აქვს ღვთაებრივი ადამიანი წდება ამ ქვეყნიურ გონებას და შედი ზეცაში მოგეხსენებათ აზარი გაიაზრება როგორც საქთო სახლი სადაც ეს ყველაფერი არის თავმოყრილი საეკლესიო გალობა ხაწერა ფერწერა და ყველაფერი ეს აი ძალიან საერთოდ ემსახურება უპირველეს ყოვლისა წირვას. წირვა ეს არის ყველაზე დიდი მსახურება. ანუ ადამიანი, რომელიც შედის ტაძარში, ხედავს ფრესკას, თავისთავად ხადია ჯერ უპირველესად უსმენს მსახურებას, რაც იქ იკითხება. ხედავს ფრესკას, ესმის საეკლესიო გალობა და დაშორებულია ფიზიკურადაც მაგალითად მოსახლეობას. ეს ყველაფერი რატო ხდება, რომ ღმერთი მას განაწყობს, რათა მაყურებელი კი არ იყოს ამ უდიდესი საფთომოლ, არამედ მონაწილე და მისი გონება ღმერთამდე ამაღლდეს და მან დატოვოს იმ მომენტში კაცობრივი ძალიან დიდი მადლობა მამა ასევე რა თქმა უნდა გმართავს რომ გაუფრთხილდეთ ჩვენ ხელოვნების ამ დარგებს ქრისტიანულ ხელოვნებას გულისხმობ რაც პირდაპირ უკავშირდება ჩვენი პატრიარქის სახელს ვიცით რომ იყო წვეტა გარკვეული ქართული გალობის განვითარების თვალსაზრისით ასევე სხვა დარგების და ის პატრიარქის ღვაწლის შედეგად განახლდა აღდგა და აღორძინდა და ასევე აღნიშნოთ მისი ეს ნიჭიც იგივე სულიერ ხელოვნების ფერწერა და მისი მუსიკა საოცარი მუსიკა რომლის მოსმენაც მართლა რაღაცა გაფრენს სადღაც ეცაში აუცილებელი რომლის მოსმენა აი მე მინდა თქვა პირდაპირ რომ რომლის მოსმენაც აი მე პირადად ყველაზე მეტად მაახლებს ღმერთთან. ნამდვილად, საოცარი. ემოციები და თრემლის გარაშე ვერ ადროს ვერ ვიშლი. ძალიან დიდი მადლობა. შევახსენებთ მაყურებელს, სტუდიაში საუბრობდა სიონის საკათედრო ტაძრის დიაკონი გიორგი ვაშალომიძე.